დედამიწის საერთაშორისო დღე ტყიბულში ხატვის აქციით აღინიშნა. ტყიბულის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა ამ დღისადმი მიძღვნილი ნახატები შექმნეს. მათ დედამიწის გადარჩენის საკუთარი ვერსია და ნააზრევი ფერადი ცარცით ასფალტზე ხატვილ გადმოცეს. აღნიშნული ღონისძიება ტყიბულში უკვე ყოველწლიურად ტარდება და იგი იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის ორგანიზებითა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მხარდაჭერით იმართება. 2 აპრილს იყო დედამიწის დღე. ამის აღსანიშნავად ჩვენი ხელოვნების მასწავლებელმა და დირექტორმა მასწავლებელმა მოგწყო ასე თქვა სურპრიზი. დაგვახატინა ასფალტზე გარეთ გამოგვიყვანა, მე დავხატე ბუნება. რამაზი ხეებით, ყვავილები და ასე შემდეგ და ამით გამოვხატა დედამიწის დღეს. დღეს არის დედამიწის დღე. და ჩვენ გამოგვიყვანეს სამხატვრო სკოლიდან და ვხატავთ ცარცებით. დღეს არის დედამიწის დღე 22 აპრილი და ვხატავთ და ვესწრებით რომ კარგად ძალიან კარგად დავხატოთ. მინდა მადლობა უთხრა იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტს, რადგან ისინი ყოველ წელიწად ტრადიციულად სპონსორობენ სკოლას და ყოველ დედამიწის დღეს საშუალება აქვს სამხატვრო სკოლის ბავშვებს რომ საჭირო მასალებით აღჭურვილი იყვნენ აი ამ ორგანიზაციიდან და ასრულებენ თავიანთ ნამუშევრებს ლამაზად და წარმატებულად. დღეს ტყიბულში დედამიწის დღესთან დაკავშირებით სამხატვრო სკოლის მოსწავლეები ატარებენ ხატვის აქციას. ღონისძიება არის ორგანიზებული სამხატვრო სკოლის მიერ, იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრის და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მიერ. ყოველწლიურად ტარდება ანალოგიური ღონისძიებები ტყიბულში და მინდა აღნიშნო, ძალიან აქტიურად არიან ყოველთვის ამ ღონისძიებებში ჩართული სამხატვრო სკოლის მოსწავლეები. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო სკოლის დირექტორს, ყველა მასწავლებელს პირადად და ბავშვებს, მათ მშობლებს ესეთი აქტიური ჩართულობისთვის და იმ შესანიშნავი ნახატებისთვის, რომელიც დღეს დაიხატა დედამიწის დღესთან დაკავშირებით. დედამიწის საერთაშორისო დღე 1960 წლიდან აღინიშნება და ის მსოფლიოში ერთ-ერთი მასშტაბური გარემოსდაცვითი საზოგადოებრივი ღონისძიებაა. საქართველოში კი ამ დღეს 1990 წლიდან აღნიშნავენ. დედამიწაზე საკუთარი გარემოს გაუმჯობესების მიზნით ღონისძიებაში მონაწილე მილიონობით მოხალისეს უკვე რამდენიმე წელია ჩვენი ქალაქი შეუერთდა.